დასავლეთ სარლუბის ფარგლებში ჩაატარა 23 ბატალიონმა ტაქტიკური სწავლება, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია დღეს ქართული შეიარაღებული ძალებისათვის. მე მინდა მნიშვნელობას გაუსვა ხაზი, ვინაიდან ჩვენ იცით, რომ ტარდება ნობელ პარტნიორი ასევე აღმოსავლეთ საქართველოში, მოსამზადებელი სამუშაოები მიდის და მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს შესწევს უნარი იმისა, რომ მოიცვას გაცილებით დიდი მასშტაბები. ეს არის დასავლეთშიც, სამხრეთშიც, აღმოსავლეთშიც ჩატარებული ის დიდი სწავლებები, რომელიც დღეს შეიარაღებულ ძალებში მიმდინარეობს. სწავლება ჩატარდა საბრძოლო სროლებით ორფოლოს პოლიგონზე, ბატალიონს მიეცა ამოცანა მოწინააღმდეგის ბლოკირების შესახებ, რაც ბატალიონის ალფა ასეულმა წარმატებით შეასრულა. სწავლებას წინ უძღოდა ბატალიონის საველე წვრთნები ეკის, სორტის და სიმონთის პოლიგონებზე და სამეთაურო საშტაბო სწავლება ადგილზე, ორფოლოს პოლიგონზე. სწავლებაში მონაწილეობა მიიღო 22 ბატალიონის შტაბმა და ალფა ასეულის ტაქტიკურმა ჯგუფმა.